კავთურის ხეობის გული, სოფელი წინარეხი. დაკვირვებამ გვიჩვენა, რომ სიტყვა რეხა მიწაზე სამკვიდრო ადგილს ანიშნავს. გორის რაიონში არსებული რეხის გარდა არსებობს რეხას სხვილოს ზევით. არსებობს გუდარეხიც, შუარეხიც და ბოლოს ეს წინარეხი. ამასთანავე ადრე კლდეში გამოკვეთილ ქვაბებს, ანუ ადამიანთა სადგომ ადგილებს პარეხი ერქვა. სოფელი წინარეხი არც თუ ისე დიდი დასახლებაა, მაგრამ მრავალი სოფლისა და დიდი ტერიტორიის ცენტრია. მის ახლომახლო არაერთი დიდი თუ მცირე ქრისტიანული ტაძარი არსებობს, რომელთაც მლოცველები და მხიარულებაც არასოდეს აკლდა. არა შეთქმული გვაქვს ყოველი მარიამოვის სწორზე ფეხით უნდა ავიდეთ და ვილოცოთ. წინარეხში სხვადასხვა კუთხიდან გადმოსახლებული გვარები დასახლდნენ მას შემდეგ, რაც იგი ლექთა თარეშის გამო აიყარა. თავად ამ სოფელს ბატონი არ აღყოლია, რადგან საეკლესიო ყოფილა და თბილელ ეპისკოპოსს უხდიდა მხოლოდ ბეგარას. ერთ-ერთი თბილელი მთავარ ეპისკოპოსის ბარნაბა ფავნელიშვილის სახელსხდებით წინარეხის ღვთისმშობლის მიძინების კომპლექსის ტაძრის აღმოსავლეთ ფასადზე. სახელითა ღვთისაითა და მეოხებითა წმინდისა სიონისა ღვთისმშობელისაითა ღირს ვიქმენ მეცოდვილი თბილელ მთავარ ეპისკოპოსი ბარნაბა ფავნელიშვილი აშენებით წმინდისაი ამის ეკლესიისა სალოცველად და სადიდებლად მეფეთ მეფისა სვიმონისათვის და საცხოვნებლად ცოდვილისა სულისა ჩემისათვის 1588 წელი. მეორე წარწერაში იხსენიება თბილელი ეპისკოპოსი იესე, რომელსაც ეს ტაძარი მოუხატავს და სტეფანეს სახელობის ეკლესიაც აუშენებია მე-17 საუკუნეში. გალავან შემორტყმული ეკლესიის უფრო ძველი სამშენებლო ფენა დასავლეთის მონაკვეთშია. ნაგებობის ეს ნაწილი ადრე კოშკი ყოფილა, მერე ზედ ეკლესია მიუშენებია და კოშკიც ეკლესიის საქალებო ნაწილი გამხდარა. გაცილებით ძველია სოფლის ჩრდილოეთ ნაწილში, ბორცვზე მდგარი წმინდა თევდორეს ეკლესია. იგი ადრე ფეოდალური ხანისა და აქ სალოცველად მოდის ის, ვისაც რაიმე აქვს შესაწირი. წინარეხში ამას გარდა კიდევ რამდენიმე ეკლესია და ეკლესიის ნანგრევია, მაგრამ ჩვენ თელად გორის გავლით იმ ადგილს მივაკითხეთ, რომელსაც ვახუშტი ბატონიშვილი ასე ახსენებს. წინარეხს აღმოსავლით და გომიჯვრის ზევით არს მონასტერი ლავრაო. თავად გომიჯვარში გვიანი ფეოდალური ხანის ორი ეკლესია და ერთიც კოშკი დგას. მის ზევით კი მე-10 საუკუნის პირველი ნახევრის ჯვარ-გუმბათოვანი, თავისუფალი ჯვრის ტიპის ნაგებობა. ეს ღვთისმშობლის ტაძარი, ანუ ლავრა მონასტერია, რომლის გალავანი დღემდეა შემორჩენილი. სამონასტრო ცხოვრების მოშლის შემდეგ ლავრელაშვილების მფლობელობაში გადასულა იგი. მერე ეს ლავრელაშვილები თურქესტანიშვილებს დაუმორჩილებიათ და ტაძარიც რუსი ბერებისათვის გადაუციათ. ამიტომ გამოიყურება ასე ტაძარი შიგნიდან. მოდით ისევ მდინარე კავთურას დაუბრუნდეთ, წინარეხს გავცდეთ და მაღალაძეების ცნობილ კომპლექსთან შევჩერდეთ. აზნაური მაღალაძეები აქ მე-15 საუკუნეში დამკვიდრდნენ, ხოლო მე-17 საუკუნიდან სვეტიცხოვლის ქადაგის თანამდებობა დაიკავეს.
განსაკუთრებით სახელოვანი კაცი ყოფილა პაპუა, რომელსაც კოშკი და სასახლე აუშენებია. 13 მეტრის სიმაღლის კოშკი კარგად არის შემონახული. მის ორ კედელს წმინდა გიორგის ბარელიეფური გამოსახულება ამშვენებს. მესამე კედელი თავისუფალია. მეოთხეზე კი გაჭირვებით იკითხება კიდევ ერთი რელიეფური ქანდაკება. ირმისათვის ქვევიდან ტორი წამოუვლია ვეფხს, ზემოდან კი პირდაღებული ლომიასის. გარდა ამისა, ჩრდილო-აღმოსავლეთ კედელზე არის მხედრული წარწერაც, რომელიც გვეუბნება, რომ კოშკი 1679 წელს გიორგი მე-11-ის მეფობის ხანაში აუგია პაპუა მაღალაძეს. კოშკიდან დასავლეთით დაახლოებით 200 მეტრში მიგნებული ეს აფთიაქი დაზიანების მიუხედავად ამგვარ ნაგებობათა შორის ერთ-ერთი საუკეთესოა ჩვენში. გასულ გადახურვა რო იყო, აქაც რო არა. არა, გადახურვა არ გვახსოვს. როგორც გითხრათ, გვიანა აღმოჩენილი და ალბათ ბევრია კიდევ დაკარგული აქ. უამრავი თახჩა იყო როგორც ეთყობა. გვერდზე რაღაც იქნებოდა კიდევ ახლა რაღაც ნაგებობა იქნებოდა აუცილებლად, იმიტომ მარტო აფთიაქი ხვალ იქნებოდა დახურული იყო და აქედან ეწოდებოდა მაღალაძეების კომპლექსი. თუმცა იური შესაძლებელია სადმე აბანოებიც იყოს, იმიტომ მარტო ხომ არ იქნებოდა როგორც წეგამ თქვი აქ ეს აფთიაქი. რაღაცა კომპლექსში შედიოდა ეს ეთყობა. ალბათ იქნებოდა. აქედან მიეწოდებოდა მაღალაანთებში მილებით ზეჩა ქონდათ. ის თიხის მილები ისევ ეთყობა ქვევით თუ დავაგვირდით. კომპლექსის მთავარი ძეგლი, რა თქმა უნდა, ბეთლემის ღვთისმშობელია, რომელიც გალავანში ზის. ტაძრის გარდა აქ ორი სამრეკლოა. გალავანში ჩადგმული სამრეკლო, რომელიც მონასტრის კარიბჭეს წარმოადგენს, სოლომონ მაღალაძისა და 1716 წელსაა აგებული. ეზოს ტერიტორიაზე არსებული სამრეკლო უფრო ადრინდელია და იგი 1691 წელს აუშენებია პაპუა მაღალაძეს. სამრეკლოს ქვედა სართული იმავდროულად საგვარეულო საძვალესაც წარმოადგენს.
რაც შეეხება თავად ღვთისმშობლის ტაძარს, იგი ქართული ერთნავიანი ბაზილიკების ერთ-ერთი საუცხოო ნიმუშია. ეკლესია აგებულია თამარის ეპოქაში. პაპუა მაღალაძის და მის ვაჟიშვილს ნიკოლოზს კი მოგვიანებით თემურლენგის მიერ დანგრეული ტაძარი საგულდაღულოდ აღუდგენიათ. მაღალაძეთა 8 წლის დამადასტურებელი წარწერები მოთავსებულია აღმოსავლეთ ფასადზე. მე მონამან ღვთისამან ნიკოლაუს ქადაგმან მაღალაძემ ვიწყეს შენებად მეორედ წმინდისა ამის ტაძრისა, ოვლად წმინდისა დიდებულისა, დედის ჩემის ელენეს შესანდობად და მამის ჩემის მოსახსენებლად 1677 წელი. მეორე წარწერა ასე იკითხება: დამბადებელო, შეიწყალე ნიკოლოზ მაღალაძის დედა ელენე და მამა პაპუა. წელი 1679. ბეთლემის ღვთისმშობელში შემორჩენილია მე-12-მე-13 საუკუნეების მხატვრობაც და მაღალაძეთა დროინდელი ფრესკების ნიმუშებიც, როგორც ტაძრის ძირითად დარბაზში, ისე ეგვდერში. სამწუხაროდ ბეთლემის ღვთისმშობლის ჩრდილოეთ კედელი გადაიხარა და თუ სასწრაფოდ არ შეკეთდა, შეიძლება დიდი საფრთხე დაემუქროს. მაღალაძეთა კომპლექსის მიმდებარე ტერიტორიიდან სამხრეთ-დასავლეთით თუ წავალთ და მცირე ქედს გადავჭრით, კავთურის ერთ-ერთი შენაკადის,
გუდალურას ხეობაში გადავალთ და მეტად ლამას სოფელს, გუდალეთს მივადგებით. აქაც სოფელში შესვლამდე თუ ხელმარცხნივ გადაუხვევთ გზიდან, ტყიანი ფერდობის დასაწყისში მე-10 საუკუნის ძეგლს, წმინდა ესტატეს ტაძარს ვნახავთ. ეკლესია სამხრეთით და ჩრდილოეთით მიაშენები ჰქონია და გალავანში მჯდარა. ეს უკვე გუდალეთის ცენტრში მდგარი ღვთისმშობლის ტაძარია. იგი ჯვარ-გუმბათოვანი ყოფილა, მაგრამ ჩამოქცეულა და ახლა მხოლოდ გუმბათქვეშა სათავეს სვეტების ნაშთებია შემორჩენილი. ტაძარი მე-13-მე-14 საუკუნეთა მიჯნაზე აგებული დავით მერვის ან სულაც გიორგი ბრწყინვალეს მმართველობის ჟამს. ძეგლი ნაგებია თლილი ქვით, აქ-აქ გამოყენებულია რიყის ქვა და აგურიც. ძალზე ორიგინალურია აფსიდის სარკმლის ფასადი. იგი დაბლიდან წყვილი ლილვითაა შეკრული. ადგილობრივებს ეკლესიის ფუნქცია დანგრეულ ტაძარში გადარჩენილი სამკვეთლოსათვის მიუციათ. კედლის მორღვეული წყობა გვიჩვენებს, რომ ტაძრის აფსიდის მეორე სართულზე სამალავი იყო.
ასე მიმდინარეობდა. როდის იყო ეს საუბარი? იყო 92 წელს. და იმის მერე აღარ გაგრძელებულა? მე აღარ გაგრძელებულა. და გუმბათიანი იყო ხო ეს ეკლესია? კი, გუმბათიანი იყო. ფულზე და რამე არა, ბავშვები ვიყავთ უბრალოდ აქვე ცხოვრობდა, ვეხმარებოდ ისე რა. არა მე გაჩერდა რა. მე რა მოხდა? ეხლა როდის ზეიმობს ხოლმე? აღდგომის წორზე მოდიან ხოლმე? არა, ეხლა არის ღვთისმშობლე 21 წელი. თქვენ წირავენ ხოლმე მამლებს ან რაღაც ნახე. კი, მამლებსაც წირავენ. მამლებსაც და საქმეს. უფრო დედალ ცხარს დედლებს აკრავენ ხო? აგი. გუდალეთიდან სამხრეთით დაახლოებით 4 კილომეტრში არის ნასოფლარი ვარჯანი, რომელსაც ახლა მხოლოდ ზაფხულობით აკითხავენ აქედან წასული მოსახლენი. სოფლიდან დასავლეთით ტყის კორომში დგას დაახლოებით მე-10 საუკუნის მთავარ ანგელოზის ეკლესია. შედარებით მცირე ზომების მიუხედავად, ტაძარი წარუშლილ შთაბეჭდილებას ახდენს, რაშიც მას არაჩვეულებრივი გარემოც ეხმარება. დიდხანს ვიდექი ტაძართან და სახარების ერთ-ერთი ციტატა მახსენდებოდა. არა არის სხვა ესე, გარნას სახლი ღვთისა და ესე ჭე სეცისა.